ჩვენთან სტუდიაში იმყოფება ბარიტონი ლაშა სესიტაშვილი. მოგესალმებით ლაშა, ქრისტიანთა გილოცავთ. ჭეშმარიტად. დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის და გილოცავ პირველ რიგში იმ წარმატებას, რომელსაც შენ მიაღწია, ძალიან ბევრი ცნება, შენ გახდი ლასკალას აკადემიის ასე ვთქვათ წევრი, დიახ, ამ დიდი სკოლის წევრი. მინდა გითხრათ, რა განცდა იყო, რამდენად გაგიჭირდათ აი ამ სამეტაპიანი გამოცდების ჩაბარება და მოგვიყევით აი ამ პერიოდზე. კი ბატონო, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. მიულოცავ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და დიდ მადლობას გადაგიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. პირიქით მადლობა, რომ გვესტუმრეთ. რაც შეეხება ლასკალას აკადემიას, ნამდვილად დიდი სიხარულია, ეს არის ყველა ახალგაზრდა მომღერლის ოცნება, რომ მოხვდეს ლასკალას აკადემიაში და გახდეს წევრი და მე ვარ ბედნიერი, რომ ჩავაბარე და გავხდი ლასკალას აკადემიის წევრი. მე გამიმართლა რომ ვიზდებოდი ისეთ გარემოცვაში, როგორც ქართული ვოკალური სკოლა, მქონდა ბედნიერება, მე მეცადინა და მე მუშავა დიდ მაესტრო ნოდარანტულაძესთან 5 წელი, ეს იყო მაესტროს ბოლო წლები უკვე. მე იქ ძირითადად მუდმივად ისმოდა დიდი მომღერლების ჩანაწერები, როგორც არის ზურა ბანჯაფარიძე, დავით ანტულაძე, ზურა ფსოტკილავა, დავით გამრეკელი, რეზო კაკაბაძე. ამან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჩემ მუსიკოსად ჩამოყალიბებაში. აი ეს თვითონ ეს პერიოდი ლაშა რამდენად რთული იყო, თქვათ, აი ნინომაც ახსენა, სამი ეტაპის გადალახვა მოგიხდათ, ხო? თვითონ გაანალიზე. ჯერ მარტო გამოცდებს რო თავი დავანებოთ, ანუ მოხვედრაც საკმაოდ რთულია ამ გამოცდებზე, იმიტომ რომ ანუ ბევრი სურვილია, ხო? და უნდა გააგზავნო ჯერ ვიდეო ჩანაწერი, ორი ვიდეო ჩანაწერი არის საჭირო, რომ მოხვდე გამოცდებზე და ხდება ძალიან ხშირად, რომ შეიძლება უარიც კი მოგივიდეს. აჰა, არა თუ შეიძლება არც კი დაგიშვან გამოცდაზე. ამიტომ საკმაოდ რთულია და თვითონ ტურები მინდა აღვნიშნო, რომ 8 ნაწარმოებიდან 3 მქონდა ახალი ნაწარმოები, რომელიც პირველად გავიტანე პუბლიკასთან. წინასწარი ცით რას შეასრულებთ კონკურსანტები ლაშა თუ? დიახ, დიახ, წინასწარი ანუ სავალდებულო არის 4 იტალიური არია, 2 რომანსი და 2 უცხოური არია, ან გერმანულ ენაზე, ან რუსულ ენაზე. დიახ. საკმაოდ ძალიან რთული გამოცდებია, მოკლედ მარტო სიმღერას რო თავი დავანებოთ, არის კიდევ იქ მაგალითად ფინალი იყო გაყოფილი ორ ტურად. პირველი ტური ეს იყო მუსიკალური შემოწმება, აი მაგალითად ახალ ნოტებს დაგიდებენ და უნდა წაიკითხო პირდაპირ გარჩევ ნოტები, ფურცლიდან უნდა წაიკითხო, ასევე სცენიური შემოწმება, რაღაც დავალებებს გაძლევენ ჯერ ესე, ანუ ჯერ მხიარულად, მერე მოწყენილად და საკმაოდ ხასიათი არტისტისა. ამოწმები რამდენად შეგიძლია აიტაცო და გაუკეთო რაღაც ახალი. საკმაოდ რთულია. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ლასკალას აკადემიის გამოცდები. აი თვითონ უკვე წევრობა რამდენად დიდ პერსპექტივას აჩენს მომავალში, ანუ ესეც რომ აგვიხსნათ, აი ჩვენთვის, ვა დილეტანტებისთვის ეხლა ნაკლებად გასაგებია. აი თვითონ წევრობა უკვე გადალახეთ ეს ყველაფერი და რას იძლევა მომავლისთვის, რამდენად მნიშვნელოვანია? ну რა თქმა უნდა ლასკალას აკადემია არის ერთ-ერთი ტოპ 5-ეულში შედის, ყველაზე პირველია ალბათ სახელით და ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობა ითანამშრომლო დიდ პროფესიონალებთან. აი მაგალითად ისეთ პროფესიონალები, რომელსაც მე ინტერნეტში უსმენ მაგალითად და იქიდან ვცდილობ რაღაც ახალი ავიღო, მე შემიძლია ეხა პირდაპირ ცოცხლად ვიმუშაო მასთან და ლასკალას სცენაზე მოვისმინო, ან რჩევები ვთხოვო, თუნდაც მასტერ კლასი, ყველაფერი შესაძლებელია. ამიტომ ძალიან დიდი შესაძლებლობა აქვს ლასკალას აკადემიას და დიდ პერსპექტივებს გაძლევს. ლაშა, მოდით ვისაუბროთ თქვენს პედაგოგებზე, რომლების გარეშედაც თქვენ ვერ აღმოჩნდებოდით იქ, სადაც ახლა ხართ და რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ, ეს არის ლასკალას აკადემია, რომელიც არის ძალიან პრესტიჟული და ბევრისთვის საოცნებო, ხო? ალბათ ამაში უდიდესი წვლილი თქვენს ნიჭთან ერთად თქვენს პედაგოგებს მიუძღვით. კი ბატონო, დაუბრუნდები ნოდარანტულაძის კლასს. ესე იგი, ნოდარანტულაძესთან მეცადინეობდით ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა, გოჩა აბულაძე, მიხეილ ქირია, სოფო მჭედლიშვილი, ოთარ ჯორჯიკია, ოთარ ნაკაშიძე. ჩვენ ყავდა არაჩვეულებრივი პიანისტი მაია ფერაძე და ყავს კიდევ, რომლის დიდი დამსახურება ასევე ჩემი წარმატება.
სხვათაშორის მიხეილ კირიაც და სოფომ ჭედლიშვილიც გახდნენ გაიარის ლასკალას აკადემია და ისინიც იყვნენ მაიას სტუდენტები, ასე ვთქვათ. ნოდარ ანდღულაძის გარდაცვალების შემდეგ მე მივედი მაესტრო ელდარ გეწაძის კლასში, რომელიც ასევე ანდღულაძეების სკოლის ტრადიციების გამგრძელებელია და მე მინდა დიდი მადლიერება გამოხატო მის წინაშე გვერდში დგომისთვის და მხარდაჭერისთვის. კეთილი. ლაშა, თუ დაასრულეთ პედაგოგებზე საუბარი და უხერხულად არ ჩაგეჭერით, საინტერესოა ალბათ ტელემაყურებლებისაც უფრო ახლოს რომ გაგიცნონ, რა იყო მანამდე. როგორც ჩვენ ვიცით, ვიდრე თქვენ შეკვდებოდით, ბუნებრივია თქვენ შესახებ მოვიძიეთ ინფორმაცია და ძალიან ვრცელი ჩამონათვალია თქვენს მიერ შესრულებული როლებისა სხვადასხვა წამყვან საოპერო სცენებზე და თეატრებში და ასევე არაერთი საერთაშორისო ფესტივალი და კონკურსი, რომელიც ასევე წარმატებით გაქვთ გადალახული და ბევრი ჯილდოს მფლობელი ხართ. თავად მოგიყვებით ამის შესახებ. სანამ დაიწყეთ ლაშას ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ლაშა არის სულ 27 წლის, სულ რაღაც და არ უნდა და თავი. ძალიან გრძელია აი ასაკთან შესაბამისობაში თუ მოვიყვანთ აი ამ. ალბათ ეს იყო ბედი, იმიტომ რომ 27 მარტს ზუსტად ჰქონდა პირველი ტური. თქვენს დაბადებას დაბადებაზე. ანუ მე ვიცოდი რომ არ მალავთ ლაშა ასაკს და გავაჟღერე. ლაშა, დიახ. რა შეიძლება კონკურსებს, ხო? ესე იგი, მე ჩაბარების დღიდან კონსერვატორიაში ვცდილობ აქტიურად მივიღო მონაწილეობა სხვადასხვა კონცერტებში და სტუდიის სპექტაკლ ნაწყვეტებში. სტუდიის დადგმებში მაქვს მონაწილეობა მიღებული მოცარტის ფიგაროს ქორწინებაში, გრაფის პარტია მაქვს შესრულებული, დონიცეტის სიყვარულის ნექტარში ბელკორეს პარტია, ჟერმონი მაქვს ნამღერი ვერდის ტრავიატაში და ბოლო რაც იყო სტუდიაში როსინის სევილია დალაკში ფიგაროს პარტია. სხვათა შორის ლასკალას აკადემიას როგორც ვიცი აქვს პროექტი სევილია დალაკი უნდათ რომ დადგან ლასკალას დარბაში და მე მოვისაზრებ ფიგაროს პარტიაზე. ძალიან საინტერესოა. ეს პარტიები რაც ჩამოთვალეთ ახლა ვისაც აქვს მეტნაკლები შეხება ალბათ საოპერო ხელოვნებასთან, მიხვდებოდა რომ საკმაოდ რთული და სასურველი პარტიებია ბარიტონისთვის. თუ არის ამ ეტაპზე ის როლი, რომელიც ძალიან გეოცნებებად ან როლი, რომელიც ჩამოთვალეთ ყველაზე მეტად გაგიჭირდათ მასზე მუშაობა, ანუ ბევრი ენერგია დახარჯეთ მასზე? მე ზოგადად რეალისტი ადამიანი ვარ უფრო და ვფიქრობ ახლა ძალიან მომგებიანი იქნება ჩემთვის ფიგაროს პარტიის შესრულება. მით უმეტეს უკვე დაძრულია ეს თემა და სხვათა შორის ფინალში შევასრულე ფიგაროს კავატინა. ამიტომ ვფიქრობ რომ ძალიან მომგებიანი იქნება და ანუ ამ ეტაპზე ეს გეოცნებებია. ამ ეტაპზე გასაზრდელად სასარგებლოა როსინის ფიგარო. ლაშა, აი ძალიან საინტერესოა, რა არის ის მნიშვნელოვანი რამ, რაც ქართულ მუსიკოსებს აქვთ? ანუ ჩვენ ხელოვანებს საოპერო მიმართულებით განსაკუთრებით არ უჭირთ ამ სტუდიაში ხშირად გვისაუბრია ძალიან დიდი სცენების დაპყრობა საზღვარგარეთ. აი რა სკოლას გადიან საქართველოში, რომ აი ეს ხდება მათთვის შესაძლებელი უფრო თავისუფლად, ვიდრე ვთქვათ სხვა ეროვნების ადამიანებმა გამოუვიდეს. მით უმეტეს, როდესაც საოპერო ხელოვნებაზეა საუბარი, ყოველთვის აღნიშნავენ, რომ ენა უნდა იყოს ორგანული, როდესაც რაღაცა სასრაფად ვთქვათ იტალიური. და ეს კიდევ ერთი შესაძლოა შემაფერხებელი იყოს ქართველისთვის. აი რას გვეტყვით ამის შესახებ? ხო, რა სკოლას გადის და გიორგი დაამატეთ. მე დავამატებ მას, რომ აი მარტო სკოლას აბრალებთ იმას, რაც ქართველებმა ჩაიდინეთ სოფლიაში. აი საოპერო მიმართულებით და ყველა აღნიშნავს, რომ ჩვენთან მართლა ხმის საბადოა. ყოველას ერთმეორეს ერთმანეთზე უკეთესი ხმები აქვთ და ყოველას უკვირს აი მაგათ ასეთ პატარა ქვეყნიდან ამდენი მომღერალი და ესეთებიდან ჩვენი ტოპ მომღერლები ანიტა რაჭველიშვილი მაგალითად გია გაგნიძე პრემიერებს ხსნიან წამყვან თეატრებში მეტროპოლიტენში ლასკალაში. ეს დიდი საჩუქარია ჩვენთვის ნამდვილად და საამაყოა. საბადოს აბრალებთ და ალბათ კიდე სკოლა პირს. საბადო რა თქმა უნდა ძალიან დიდი შრომა აუცილებელია, შრომის გარეშე არაფერი არ გამოვა. მარტო ხმა ვერ გიშველის, ამიტომ კომპლექტში უნდა იყო მომღერალი, იქ მიზანსცენა უნდა ეხერხებოდეს, კარგად გამოიტანო შინაარსი
ანუ ბევრი კომპონენტისგან შედგება, ხო? ყველაფერს დიდ მნიშვნელობას, დიდ მნიშვნელობას აქცევენ ნამდვილად. კეთილი. ვერ მოახერხე კონკურსებზე მასალა. კი, აუცილებლად საინტერესოა. ესე იგი, ჩემი პირველი სერიოზული გამარჯვება ეს იყო ბელორუსიაში, მინსკში, სადაც 2014 წელს გავიმარჯვე პირველ საერთაშორისო კონკურსზე 180 კაციდან გავედი მესამე ადგილზე და გავხდი ლაურეატი. ამის შემდეგ მინსკის თეატრის დირექტორი მე ხშირად მიწევს, უკვე სამჯერ მიმიწვია თავის თეატრში, ერთხელ შევასრულე და მქონდა დებიუტი ჯამბაზებში სილვიოს პარტიაში. ორჯერ მიმღერა გალა კონცერტი და მინდა აღვნიშნო, რომ კიაზოს არიის შესრულების შემდეგ ძალიან დიდი ოვაციები მოყვა დარბაზში და ორკესტრმა ფეხების ბრაგუნი ატიხა, ისე მოეწონათ შესრულება და თვითონ კიაზოს არია ძალიან დადებითი ემოცია მოყვა და ძალიან გახარებული ვიყავი ამით. კიდევ მნიშვნელოვანი კონკურსი რა შეიძლება გაიქცეს? შემდეგ მოყვა 4 კონკურსი კიდე ამას 2015 წელს თბილისში, რესპუბლიკურ კონკურსი აგრეთვე მესამე პრემია ავიღე. ამას მოყვა ერთი თვის მერე ძალიან რთული და ძალიან პრესტიჟული კონკურსი, ბელვედერის კონკურსი, სადაც ძალიან რთულია ჯერ მოხვდე ნამდვილად და მე ფინალში გავხვდი, მე გავედი ფინალში. ძალიან ძლიერ კონკურსანტებთან ერთად და ვიმღერე ამსტერდამის ნაციონალურ თეატრში. ამის შემდეგ, ზუსტად ერთი თვის შემდეგ, აგენტის რჩევით წავედი იტალიაში, პორტოფინოში, რომელიც არის ულამაზესი ადგილი დასასვენებლად. დაისვენეთ კიდეც? არა, სამწუხაროდ ვერ ვეხერხებ დასვენებას, შესაძლოა სამღერლად მივდივართ. და მინდა ეხა კურიოზად გავიხსენო ერთი ფაქტი, თუმცა მაშინ ისეთი გაბრაზებული ვიყავი, არ ვიცოდი რა მეკნა სიბრაზისგან. სიძვირის გამო, იმიტომ იქ ძალიან ძვირი იყო პორტოფინოში დასარჩენი ადგილი რომ იპოვა, ჩვენ ვიყავით 50 კილომეტრით მოშორებით ჯენოვაში და გვიწევდა ანუ მატარებლით გზავრობა. ხო და მესამე ტური ისე გვიან დამთავრდა, 10 საათი იყო სადღაც. მატარებელი აღარ მოდის. სადგურზე რომ მივედით, გაგვასწორ ჩვენო მატარებელმა. და რა უნდა ქნათ ეხა? ცვილიდის? მოგიწია ღამის გათენება რკინიგზის სადგურზე. თუმცა ღირდა ალბათ. კურიოზად მახსენდება და როცა შეგვსივდა, მოგვიწია შენობაში შესვლა და ჩემ კონცერტმესტეს ვეუბნები, იქ იყო ერთი ლოთი იწვა ანუ სკამზე და ორი სკამი იდგა და ერთს ჰქონდა ესეთი მოაჯირები. ჩვენ მოგვიწია მოაჯირებს და შეხედე მეთქი, იმას მოაჯირები არ ქონდა და თავისუფლად იწვა, როგორ ისვენებს მეთქი რა. ანუ შეგშურდათ მის შეგშურდა. თუმცა ღირს ალბათ, მე აი ეხა უკვე ტკივილად გახსენდება და ალბათ რაც დრო გავა უფრო მეტად ტკივილად გაგახსენდებათ. ესეთი მომენტებიც მნიშვნელოვანია ხოლმე ნებისმიერ ადამიანის ცხოვრებაში. და დეტალების გარეშე წარმატება არასოდ არ მოდის, ეს ყველაფერი უკავშირდება აი დიდ შრომას. აი წარმატება ახსენა ნინომაც და თქვენ ასევე თქვით, რომ თითქმის ყოველ მეორეს ამ ქვეყანაში კარგი ხმა აქვს და გამოირჩევა მუსიკალური სმენით. თუმცა ყველას არ უმართლებს და ყველა ვერ აღმოჩნდება ხოლმე საბოლოოდ იმ სცენაზე, საიდანაც მინისტრაფის კონკრეტულად ამ სფეროში ადამიანი, ხო? აი რა არის თქვენ რას აბრალებთ გარდა იმ პედაგოგებისა, ნიჭისა, შრომისა, კიდევ ის რაც ადამიანს აქცევს საბოლოო ჯამში ვარსკვლავად, აი რა არის ის? ამბობენ რომ რაღაცა უნდა აკიაფტეს შენი ვარსკვლავი და ამასაც აქვს მნიშვნელობა, მოხდეს საჭირო დროს საჭირო ადგილას. კიდევ რას აბრალებთ? ამაში დაგითანხმებით. იცით რა, ძალიან რთულია ამაზე თქვა რაღაც, ეხა არ არსებობს რაღაც დაწერილი კანონი, რომ აი ეს უნდა გააკეთო იმისთვის, რომ გახდე ვარსკვლავი, ხო? მე ერთს ვიტყვი, რომ ანუ თუ ადამიანს, ანუ იცი რომ გაქვს მონაცემი, ნამდვილი მონაცემი თუ გაქვს, არ უნდა მოეშვა, ძალიან ბევრი უნდა იმუშაო და აუცილებლად მიაღწევ. იცით რა, ბედი მოვა აუცილებლად, თუ ბევრ შრომას ჩადებ. და რწმენა თუ გაქვს საკუთარი თავის და ნიჭის. საკუთარი თავის, მაგრამ იცით რა, კიდევ არის რაღაცა, რასაც ნამდვილად ვერასწავლი ვერავის. ის რაღაცა უნდა გქონდეს კომპონენტი, რომელიც არის სწავლება ალბათ რა. გეთახმებით. მოკლედ ლაშა, წარმატებას გისურვებთ, გვიხარია თქვენი ყველა სიკეთისკენ გადაგმული ნაბიჯი და იმედი გვაქვს ჩვენ, რომ არაერთხელ შევხვდებით სასაუბროთ, იმიტომ რომ წინ ბევრი საინტერესო რამ გელოდებათ. ეხლა რაც არის ყველაზე ხაზგასასმელი და მოსალოცი, რითიც დავიწყეთ საუბარი, თქვენ გახდით წევრი ლასკალას აკადემიისა და წარმატებებს გისურვებთ. ორი წელი უნდა იცხოვროთ? ორი წელი უნდა ვიცხოვრო მილანში. მილანში. კარგია.
Etili. Zarmatebebi. Zarmatebebis gisurebt, imedia rom amortses manzilze khshirat mogitsavt sakartveloshi chamosla da akats migeba monatsileobisa koncertebshi. Zarmatebebi glashi. Gaikhart. Shevakhsenot telemaqurebels baritoni Lasha Sesitashvili gaqhtat chveni gatsemis stumari.